შემოვიდაო. ნახეული ჯინსი ესაა. სქეში ეგეთ ახასაბურა. სქეში საყურეო, ყურზე საყურეო, მანიკურები ესა და კომალოსო. გამარჯობათ. მე ვარ ილია ჯანჯიბუხაშვილი. ეხლა რაც შეეხება ამ თემას, ჩემი დედას არის როგორც აი გადაუთარგმნელი სლენგი, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ენებშიც აიგეთ რაღაცები და ზუსტად ორგვარი შელამაზების გარეშე მინდა ვთქვა, რომ აღნიშნავს აი ძველ ხევსურულის როა თუ ტოდე დედაშებერთო სოლათა და ერთ რაღაცა თუ ტოდე მაგას არ ამბობენ, მაგრამ იგულისხმება, იგულისხმება. ახლა თბილისური ის არის გამონათქვამი, სხვათა შორის არ არის ძალიან ძველი გამონათქვამი. 50 წლის ახო არ და დაჟე ჩემ ბავშვობაში მერეც არ იყო ეგ, მერე წამოვიდა. ეს არის შემოკლებით აი კონკრეტულად ის მაგალითი. ნინი, რა თქვა ახლა მან, ეს ვინ არის ჩემი დედას, ხო? ეს ვინ არის, გაუცებული ვარ თუ ტყუოდე ჩემი დედა? აი მაგას აღნიშნავს ხოლმე, მას ხوار დაიწებს რა სიტყვით და უბრალოდ აი თბილისური სლენგია, ასე ვთქვათ, რაღაცნაირი. და სხვათაშორის ვინც მაგას ამბობს, ხო, ის შორს არის აი ეგეთი რაღაცისგან, რომ ვთქვათ, მაგიტომაც ამბობს, რომ მისისაც მიუღებელია ესეთი რაღაც, როგორც ყველა დანარჩენი ნორმალური ადამიანისთვის. და ამას იმიტომ ამბობს, რომ აი რაც მაგისთვის ძალიან მიუღებელია, ამაზე ასე ვთქვათ იგინება, ასე ვთქვათ, რომ სიმართლეს ვამბობ, მართლა მიკვირს, აუ გამიკვირდა, გამო გავოცდი და ნამდვილად მიკვირს, რომ აი ამას აკეთებს აქცენტს, რომ თუ ტყუოდე. ანუ ეგ ბევრს ეშლება მაგალითად, და ვინც ბევრსგან გამიგია ეგა, რომ ძირითადად ვინც რა ვიცი ამ პერიოდს ვერ მოსწრებია რა, რა ვიცი, როცა იქმნებოდა ეგ გამონათქვამი, თბილისურია ეგ გამონათქვამი, იმათ პირიქით გონიათ, ეს პირდაპირ სიტყვასიტყვით იგებენ იმას, ამაში ამ ფრაზაში იგულისხმება. ასეთი რაღაცები არსებობს რუსულშიცა, ინგლისურშიცა, რომ აი ადგილობრივი, ძალიან ადგილობრივი ისენი არის ტერმინები ეგა კონკრეტული ტერიტორიის მიხედვით. შემოკლებით იძახიან ხალხი და ამიტომაც ვერ თარგმნიან, იმიტომ რომ გადათარგმნონ სიტყვასიტყვით, ხო, მიიღებენ რაღაც უაზრობას, რაღაც სიტყვები აკლია იმას, ყოველთვის იმ ფრაზას აკლია რაღაც ბლომად სიტყვები, ხალხი უბრალოდ მოკლეთ იძახის ამას. ამიგეთ ეს ბინოდა მეთქვა, გამოიწერეთ არხი და დანარჩენი თქვენი ნება იყოს, გინდა ლაიკი გააკეთეთ, გინდა დამიკომენტარეთ და ასე შემდეგ. აბა, კარგად.